დავიბადე 1922 წლის 28 აგვისტოს ღვთისმშობლის ხსენების დღეს და ძირითადად მაგითო მარიამი დამარქვეს. თუმცა მამაჩემის დედა მარია მართა თავდგირიძე მარიამი იყო და ალბათ იმიტომაც დამარქმევდნენ მარიამს, მაგას ახლა ზუსტად ვერ გეტყვით. ეს მართა თავდგირიძე იყო დედა ყავდა ბაგრატიონი და თვითონ იყო გურიის მთავრთა სახლის წარმომადგენელი. ჩვენები ჯერავეთში ბათუმში ცხოვრობდნენ და 1924 წელს გადმოვიდნენ საცხოვრებლად თბილისში, ალბათ მამას სამსახურთან დაკავშირებით. და აიქიდან ერთი მომენტი ძალიან გვიან გავაცნობიერე. ჩემი გაჩენის დროისთვის ჩემს მშობლებს დედის ხრივას და მამის ხრივას ყველაფერი წართმეული ჰქონდათ. გადმოვედი თბილისში და ვერაზე, მაშინდელ მლეთის ქუჩაზე, ბოლომდე მლეთის ქუჩა ერქვა, მერე დაარქვეს ხორავას სახელი. ჩვენებმა, როგორც ჩანს, ვერ ცხოვრობდით სულ იქ, იქირავეს ბინა სომეხი ღარიბობისგან. შვენიერი ორსართულიანი სახლი იყო 4 ბინით. მეორე სართულზე ერთ ბინაში თვითონ ღარიბოების ოჯახი ცხოვრობდა, თვითონ ის კაცი ცოცხალი აღარ იყო, მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში, მაგრამ მისი ანჩკა დეიდა ცოცხალი იყო და მეორე სართულზე ნაქირეები ჰქონდათ ბინა მიქელაძეებს, პირველ სართულზე ერთი ბინა ნაქირეები ჰქონდათ გებოაძეებს, ერთი ბინა ნაქირეები ჰქონდათ ჩვენ. აი ახლა რატომ ვამბობ ამას? ესე იგი, როდესაც ჩემ მშობლებს ყველაფერი წართმეული ჰქონდათ, აი მე არ ვიცი ამ ვერის უბანში რატომ არ ჰქონდათ წართმეული ამ სომხებს ეს სახლი. ისე სხვათა შორის ძალიან გაქართველებული ოჯახი იყო, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. ნუ ბინა როგორ გითხრათ და ალბათ მაგიტომ არ გამოყარეს იმ ბინიდან, როდესაც მამას ამბავი მოხდა, რომ არაფრით დასასხვა სახარბიელო არ იყო. ორი პატარა ოთახი, ერთი ცოტა უფრო დიდი და იმას დიდ ოთახს ვეძახდით. უნდა გამოსულიყავი ქუჩაში, ქუჩიდან შესულიყავი ეზოში, სადაც იყო წყალიც და ტუალეტიც. აი ასეთი იყო ეს ბინა და ამ ბინაში ცხოვრობდით ბოლომდე საბჭოთა ხელისუფლების დროს, მერე სადამე 60 გიგამაც ბენები მივიღეთ. სწავლობდი თბილისის 25 საშუალო სკოლაში. ეს იყო ბარნოვის ქუჩაზე. შემდეგ რატომღაც 53 სახელი დაარქვეს და აი ლამარა რო იყო იქ დატოვა დირექტორი. მერე ჩემ დროს კი დირექტორი სულ სხვა იყო და უნდა გითხრათ, რომ დღემდე მომყვება იმ მასწავლებლების მადლი, ვინც იქ მასწავლიდნენ. ერთი იყო, ვინც ფაქტიურად წამიყვანა მე იქ სასწავლებლად, დედას ნათესავი ნინო მიქელაძე, ცნობილი ქართველი პუბლიცისტის და ქალიშვილი. პირველიდან მეოთხე კლასამდე ყველაფერს ის გვასწავლიდა და მართლაც ყველაფერს გვასწავლიდა, რისი სწავლაც შეიძლებოდა. მეოთხე კლასიდან ბოლომდე კი რუსულს გვასწავლიდა. აი საინტერესოა, როგორ გვასწავლიდა რუსულს. როდესაც რომელიმე რუსი მწერლის ნაწარმოების დრო მოვიდოდა, ნუ ახლა თავისი პროგრამა ჰქონდა მას, აუცილებლად გაგვაცნობდა იმდროინდელ ევროპულ ლიტერატურას, იმდროინდელ ქართულ ლიტერატურას, შედარებებს გააკეთებდა და ძირითადად მერე რუსულ ლიტერატურაზე. მეხუთე კლასიდან ქართულს გვასწავლიდა ონოფრე ნიკოლეიშვილი. ძალიან კაცრად მოითხოვდა გრამატიკის ცოდნას. ჩვენ ბრაზობდით მაშინ ამაზე ძალიან, მაგრამ მე გვიან მივხვდი, რომ ჩემს სკოლა დამთავრებულები და მათ შორის მეც ქართულად ყველანი ნორმალურად ვწერთ. ეს მისი დამსახურება იყო. სკოლა, როდესაც ჩვენ სკოლას დამთავრებდით, 29 წელი იყო, მაშინ გაზეთში ცხადდებოდა, გამოცხადდა, რომ თბილისის უნივერსიტეტში ისტორიის ფაკულტეტზე შეიქმნა ახალი სპეციალური განყოფილება ხელოვნების ისტორია. და რამდენიმე ბავშვმა, აი მე ოთარ ჯაფარიძემ, შემდეგ გივი გიღურაძემ, რომელიც ევროპის ისტორიის კათედრის გამგე იყო, და 3-4 ბავშვმა გადავწყვიტეთ ამ სპეციალობაზე შესვლა და რატომ გიყვებით ამას.
როდესაც მივედით 1 სექტემბერს უნივერსიტეტში, ხო მანამდე, ხო 1 სექტემბერს, ну, ცოტა ისეთი, მატრაკვეცა ბავშვები ვიყავით და მაშინვე დავიწყეთ ივანე ჯავახიშვილის ცხრილში ლექციების ძებნა, მაგრამ პირველ კურსზე და მეორეზე ვერ ვიპოვეთ. მაშინ გითხრეს, რომ ივანე ჯავახიშვილი ამ დროს უკვე ლექციებს კითხულობდა მესამე კურსიდან, როდესაც სპეციალობა დაყופה იყო, მანამდე კი მისი მოწაფეები კითხულობდნენ. Ჩვენ მაინც გვინდოდა მის ლექციებზე დასწრება, გავიგეთ, რომ ის იურისტებს უკითხავდა ქართული სამართლის ისტორიას, მივედით მათთან, ამ ბავშვებთან და ვთხოვეთ, რომ შემოვალთ და დავსხდებით, ჩვენ ხმას არ ამოვიღებთ, ოღონდ თქვენ არაფერი თქვათ, ნუ არაფერი და შევდიოდით და ვესწრებოდით. Ეხლა რომ გითხრათ, რომ ჩვენთვის, რომლებსაც არავითარი წარმოდგენა სამართლის ისტორიაზე არ ჰქონდა, ადვილად გასაგები იყო, მაგრამ თავისთავად ისეთი საინტერესო ლექციები იყო, რომ გაყურსულები ვისხედით. ეხლა როგორ იყო, შემებრძანდებოდა ბატონი ივანე, დიდი შავი პორტფელი ჰქონდა, პირველ მერხზე დადებდა ამ პორტფელს და ამოიღებდა იქიდან ორ დასტას. Ერთ დასტაში იყო ბარათები, ბარათების სისტემით მუშაობდა, ამონაწერები სამართლის ძეგლები და მაგალითად ბაგრატის სამართლის, ვახტანგის სამართლის თუ სხვა. მეორე ბარათზე იყო კი უკვე თეორიული განმარტება ამ ციტატებისა. ხან ჯერ ციტატას წაიკითხავდა, მერე იძლეოდა თეორიულ განმარტებას, ამ პირიქით ჯერ თეორიულად ჩამოაყალიბებდა თავის თვალსაზრისით და მერე წაიკითხავდა ციტატას. ამავე დროს ბატონ ივანეს ნათქვამი ჰქონდა, რომ ლექციის ბოლოსთვის რამდენიმე წუთს იტოვებდა შეკითხვებისთვის. სხვადასხვა ხასიათის ეს იურისტები აძლევდნენ შეკითხვებს და არ დამავიწყდება. ერთ შვენიერ დღეს მას მიუვიდა წერილობითი შეკითხვა, აი ახლა ცხედა იმ ფურცელს, აი ესეთი გრძელი ფურცელი იყო, ის რეულები ლურჯი ალბათ თქვენს გახსოვთ, სადაც ეწერა, რომ ერის ჩამოყალიბების, სტალინური მოძღვრების თანახმად, ქართველები ერად მე-19 საუკუნის 60-იან წლებში ყალიბდებიან. თქვენ კი საიდან იწყებთ ქართველი ერის ისტორიას? და ახლა ველოდებით, რომ პასუხს გასცემს, არავითარი პასუხი. ეს ქაღალდი დაკეცა, წვრილად დახია და ჩაყარა საბერძნეთის ამოღებულ ლურჯში. აგრიპა თავისი გუდა ნაბადი და გავიდა. ეხა ჩვენ გამოვედით გაოგნებულები. მე ვამბობდი, რას ქვია პასუხი არ გასცა. ჩემი ამხანაგი ბიჭები ამოუძენ, რომ მაკითხვაზე პასუხის გაცემა არ შეიძლება. დიდხანს ვჩხუბობდით, მე გვიან დავწუნდი, რომ ჩემი ამხანაგი ბიჭები მართალი იყვნენ. რა პასუხი უნდა გაეცა? ახლა დაგვირჩიტა მეორე შეკითხვა. რას უზამენ ახლა ივანე ჯავახიშვილს? დაიჭერენ, გააგდებენ უნივერსიტეტიდან. მაგრამ უკვე ის დრო გასული იყო, როდესაც ივანე ჯავახიშვილს, ასე ვთქვათ, სხვანაირად უყურებდნენ, ის უკვე მიღებული იყო, აკადემიკოსი იყო, უზენაესი საბჭოს წევრი იყო და ეხლა ჩვენ არ ვიცით, შეიძლება დაუძახეს და რამე უთხრეს, მაგრამ ლექციები ჩვეულებრივად გრძელდებოდა. მე მქონდა ბედნიერება უნივერსიტეტში მყოლოდა შესანიშნავი პედაგოგები, ფაქტიურად ყველა თავისი დარგის ფუძემდებელი ერთ-ერთი. საქართველოს ისტორიას უძველესი დროიდან თამარის მეფობის ჩათვლით ვიკითხავდა სიმონ ჯანაშია. შემობრძანდებოდა დენჯის შესანიშნავი შესახედაობის ახალგაზრდა მაშინ ჩვენის ბებერი მიგონა ახალგაზრდა მამაკაცი. ძალიან დენჯად, წყნარად კითხულობდა ლექციას და ჩვენ გრძნობდით, ისეთ აი გვიან ვაცნობიერებდით, არასოდეს პატრიოტულ სიტყვებს არ ხმარობდა. მაგრამ მთელი მისი ლექციის ქვეტექსტი იყო აი ეს სამშობლოს სიყვარულის გრძნობის გაღვივება. მაგრამ ეს რაღაცნაირად ისე ტაქტიანად იყო, ხა აუდიტორიაში 100 კაცზე მეტი ვიყავით და ხა გასაგებია, რომ იქ გარკვეული პიროვნებებიც იყვნენ, როგორც ჩანს, ვერავინ ვერ მიხვდა ამას. საქართველოს ისტორიის მეორე ნაწილს თამარის შემდეგ რუსეთთან შეერთებამდე გვეკითხავდა ნიკო ბერძენიშვილი. ის სულ სხვანაირად, ბატონი სიმონი დენჯი, წყნარი აუღებ, ბატონი ივანე, როდესაც რამე საქმეზე იწყებდა ყირილს, ხერების ქნევას, ყველაფერს, მაგრამ
ისიც ძალიან ფრთხილად, მაგრამ სწორედ ის იყო, რომ როდესაც ერის მოღალატეზე ლაპარაკობდა, სულ სხვანაირად ლაპარაკობდა, როდესაც ერისთვის თავდადებულ პიროვნებაზე ლაპარაკობდა, სულ სხვანაირად ლაპარაკობდა. მაგრამ ისიც ისე, ახლა ძალიან კარგად იცოდნენ, საცხოვრობდნენ და რაში იყო საქმე, ისიც ისე აკეთებდა მას, რომ აი რუსები რო იყვნენ, პრიდრაცა ნიქჩიმო ნიშებული. დაიწყო ომი და სამწუხაროდ ყოველგვარი სპეციალობა გაუქმდა ფაკულტეტებზე. აღარავითარი ხელოვნების ისტორია და ხუთწლიანი სწავლობიდან გადაგვიყვანეს ოთხწლიან სწავლებაზე, გაგოერთიანეს ფილოსოფიის ფაკულტეტთან, და თანაც როგორ იყო, კვირაში ერთი დღე ბიჭებს სამხედრო ჰქონდათ, ჩვენ ერთი დღე მედდები ჰქონდა, ასე რომ ეს დროც გაცდენილი იყო. მაგრამ ნუ მაინც მაქსიმალურად და დადგა სახელმწიფო გამოცდების დრო, სახელმწიფო საგამოცდო კომისიის თავმჯდომარეა სიმონ ჯანაშია, კომისიის წევრები ნიკო ბერძენიშვილი, გიორგი ჩიტაია, კოტე ბაქრაძე, ის იყო დეკანი ამ გაერთიანებული ისტორია ფილოსოფიის ფაკულტეტისა, გიორგი გოზალში, აი ასეთი ხალხი გვწდიდა. პირველი სახელმწიფო გამოცდა გაზაფხულზე. ახლა ომის დაწყების შემდეგ 100 კაციდან ძალიან ცოტანი დარჩით ისტორიის ფაკულტეტ. ბიჭების უმრავლესობა ჯარში წაიყვანეს. ბევრმა გადასახადი რო იყო, ვერ გადაიხადა და ანება თავი. და სულ 6-5 სტუდენტმა მართალია შეხვდა, შემდეგ შემოდგომის გამოცდებზე ჩააბარეს, მაგრამ აი ეს პირველი გამოცდა 5-6 სტუდენტმა ჩააბარეს. სახელმწიფო გამოცდები რომ დამთავრდა, ყველა მიიღო, ასე ვთქვათ, წინადადება მასთან დარჩენაზე. და მე მომართა სიმონ ჯანაშია. ბატონ სიმონი ჩემი სტუდენტობის დროს, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დატვირთული იყო და არ ჯანმრთელობის მხრივ იყო კარგად, ორჯერ იყო დასწრებული ჩემს სტუდენტთა სამეცნიერო კონფერენციას და საგანი მქონდა მისთვის ჩაბარებული. და ეხა სახელმწიფო გამოცდაც ჩავაბარე. მომიბრუნდა და მითხრა, რა საპირებთ, ხომ არ ისურვებდით ჩემთან საქართველოს ისტორიაში კათედრაზე მოსვლას? იმდენად მოულოდნელი იყო ეს ჩემთვის, რომ პასუხი ვერ გავეცი და ვკითხა, არ გინდა თუ ისე შემეშინა, თქვი ბატონ სიმონ, როგორ არ მინდა, მაგრამ ჩვენ ყველანი განაწილებული ვიყავით, რომ ამთავრებდით, ასეთი წესი იყო და მე ვიყავი განაწილებული ბათუმში რომელიღაცა სკოლის დირექტორის მოადგილედ. აი მეუთხარი მე უნდა წავიდე, მაგრამ ნუ ვეცდები ცოტა, იქაც მომემზადო და გამოცდებზე ჩამოვიდე. მაგრამ რამდენიმე დღის შემდეგ ბატონმა სიმონმა შემომიცვალა, რომ მე ბათუმში წასვლისგან განთავისუფლებული ვარ. დადგა საბუთების შედანის დრო და მე და გივი კიღურაძის საბუთები არ მიიღეს. ახლა მიხვდით რატომ. მაგრამ მე საჭიროდ ჩავთვალე ბატონი სიმონის საქმის კურსში ჩამეყენებინა, რომ ადგილი არ დაკარგოდა, მაშინ გაზეთში ცხადდებოდა ასპირანტურაში მიღება და რას რამდენი ადგილი იყო და როგორ და მივედი და უთხარი, კითხა თქვენს გარდა კიდევ ისი საბუთები არ მიიღესო? მე უთხარი გივი კიღურაძის, ის ეტყობა, ეკიცნობდა გივი კიღურაძის მამას, რომელიც ნატახტარის მშენებლობის უფროსი იყო და სატირალი რომ არ იყო სასაცილოა. შემდეგ როდესაც გივი მიიღო ცნობა, იქ ეწერა რომ ის დახვრიტეს ანტისაბჭოთა საქმიანობისთვის და უნდა მოეწამლა წყალი, რაცა თბილისში რომ მოვიდა და ხალხი დაწამლულიყო. Ну, მერე როდესაც რეაბილიტაციის ქაღალდი მიიღო, იქ ჩვეულებრივ ეწერა და აი მეც ასეთი ორი ქაღალდი მაქვს ხელში. Силу отсутствия статуса преступления реабилитирован. Ай, ერთი ქაღალდი ასეთი, მეორე ქაღალდი ასეთი და რამდენ 1000 კაც საბჭოთა კავშირის მასშტაბით ასეთი ორი საბუთი აქვს. ეხლა შეიძლება მაინც უნდა გითხრათ, ერთხელ გიგა უკვე მოსკოვში სწავლობს და მე ჩავედი იქ მივლინებით ასპირანტი ვარ, თუ შეიძლება უკვე მუშაობ და გადავწყვიტეთ, რომ გვეკითხა მამის ამბავი, არაფერი არ ვიცით. როდესაც მამას მოაკითხეს, მამა თბილისში არ იყო, სამსახურებრივი მოვალეობით მოსკოვში იყო და როდესაც კითხეს დედაჩემს გძევას მურს, ორი კაცი მოვიდა და ერთი მეზობელიც მოიყვანეს. ასეთი წესი იყო.
ერთი იყო შარია, უფროსი და მეორე მაქსოვს ახალგაზრდაკაცი ხალხი მგორი. აი ეს ორნი იყვნენ ჩვენთან რუსული. Და დედას კითხეს გძევაშ მურ, ნუ მაშინ რუსულად იყო იქ სულ ლაპარაკი. Დედა მოპასუხა რომ არ ვიცი მეო. ვიცი რომ მოსკოვშიაო. საცხოვრობს არ ვიციო. მას იქ მეორე ოჯახი ყავსო. ეხა მე უსმენ და მიიკვირს რას ამბობს. Წინა დღის წასულია სახლიდან სამსახური. იმაქო მეორე ოჯახი ყავსო. როდესაც რამე მჭირდება წერ კაძევიც დავასწრებავანია. როდესაც ჩამოდის, მოდის აქ ჩვენთან ცხოვრობს, ფულსაც გვიგზავნის, ბავშვებსაც პატრონობს. Ფიქრობ რა რეებს ყვება დედაჩემი, მაგრამ გვიან მივხვდი რატო, რომ ეთქვა, რომ იცი სად არის, მისამართი უნდა მიეცა. Ну деда машине დაურეკა мамას და უთხრა რომ ასე იყო და мама მოცხა რომ მე მაგათ ციხეში არ ჩავჭდებიო და იმალებოდა კარგა ხანს მაგრამ ბოლოს მაინც დააპატიმრეს და რა უნდა გითხრათ ვერასოდეს დამავიწყდება ჩხრეკის ღამე ეს იყო რაღაცა საშინელება ну ლეიბებს იღებდნენ ფერთხავდნენ ციგნებს ფერთხავდნენ ყველა უჯრები ყველაფერი ნუ ერთ უჯრაში არ ვიცი რაღაცა ფული იყო ცოტა ალბათ საოჯახოთის აიღო იმან და ჩაიდო ჯიბეში და მერე დედას ეკითხება რომ აგნესტრელნაა აროჟიესლი ისევაცო დედა მოთხრა დედო გამოაყო კარადა და კარებშია მამას სანადირო თობი დედას არ სახსოვდა თუმცა მეერე გვითხრას რომ სანადირო თოფი არის ცლება ნესტრელნე არუ მაგრამ აიღო ამ შარიამ გადაიკიდა მხარზე და წავიდნენ თუ დედა რამდენჯერმე დაიბარეს მე ყოველთვის მიმყვებოდი ახლა ის ქუჩა იცით შესახკომის ქუჩა აქეთკენ რომ შესასვლელია პირდაპირ რომ ერთხელ სახლის კიბეზე ვჯდებოდი ერთხელ მოვიდა ჩემთან იქ მცველად მდგომი ახალგაზრდა კაცი და მეუბნება დევუშკა შტო ვიტუც ძელეიტი მე უთხარი რომ მაია мама вошла туда и я жду когда она выйдет და მეუბნება кто туда входит а туда не выходит მე უთხარი მაია мама выйдет ну и фигра гижия და დამანება თავი და როდესაც დედა მართლაც გამოვიდა მივიყარე და უთხარი აშება მსგავსად რომ მაია мама туда выйдет რამდენჯერმე დაიბარეს და მე დაანებეს თავი ვერ მიხვდით რა შეიძლება საქმე თურმე თვითონ ის შარია ვინც мама საქმეს იკლებ და ის დააპატიმრეს ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო და მე ქალების დააპატიმრა ახლა მაშინ ალბათ დედას იმიტომ თავიდან ვერ დააპატიმრეს რომ მისი მიდი მედი კონდათ მის მასე გასულიყვნენ მაგრამ მერე დაგვანებს თავი ის შარია დააპატიმრეს მერე იცით ქალების დააპატიმრებაც ცოტა შენელდა დასაწყისში კი ძალიან ისე იყო და მერე უფრო ნაკლებად და აი დედა ასე გადარჩა დედას ჰქონდა დაუმთავრებელი კონსერვატორია პეტერბურგში სწავლობდა და ეს ამ რევოლუცია და ამბები რომ მოხდა და რასაკვირველია მუსიკალურ სასწავლებელში ამიტომ ვერ მუშაობდა, მაგრამ ისი ამ ხანაგები, რომლებიც მუსიკალურ სასწავლებელში მუშაობდნენ, დედას ბავშვებს სარეპეტიციო თუ გზავნიდნენ და აი ამით ასე ვთქვათ, მამას შემდეგ ჩვენ ცოტათი ვახერხებ. Ну нормалურად ცხოვრობდით. მაშინ ხომ ისიც ბევრი მოწყობილება არ იყო. Да მოხდა ჩვენ ოჯახისთვის ძალიან ძიმე ფაქტი. გიგამ მოიტეხა ფეხი. ფეხის მოტეხა კიდე ისეთი დიდი უბიძრება არ იქნებოდა, მაგრამ ეს ღია მოტეხილობა იყო. ის კედელზე რო ადიოდა თუთა რომ მომწიფდა ბავშვები წავიდნენ თუთის საჭმელად, ერთი გადავიდა, მეორე გადავიდა, გიგა რომ ავიდა, აგური მოწყდა და ჩაემსხრა ამ ფეხში. Ну, деда сам сахурში იყო, მოვიდა ჩემთან, მე დედასთან წავედი, სასწრაფო დახმარება, მივიყვანე ეს გიგა ათარბეგოვის ქუჩაზე ბავშვთა საავადმყოფო იყო. ეხლაც არის, თუ არ ვცდები, ის ბავშვთა საავადმყოფო. მისი დირექტორი იყო ლორსკიფონიძე, ჩვენი შორებელი ნათესავი. Ну, машинве пехи ძლებიშ, ასე თქვა, მოუწესრიგეს და დაადეს თაბაშირი. მეორე დილით მოვიდა დეიდა ჩემი, თამარა მიქელაძე, ექიმი იყო და რო დახედა გიგას იყვირა, ნინა ვიღუპებით, განგრენა იწყება. Ну, ეს იყო კატასტროფა. მაშინ დედას უთხრეს, რომ ამის გადარჩენა უკვე ტანზეც ლაქები ქონდა. შეუძლია მხოლოდ განგრენის საწინააღმდეგო შრატს. ერთადერთი ადგილი, სადაც ეს შრატი არის, ეს არის სამხედრო გოსპიტალი, რომლის დირექტორი არის კონსტანტინე ერისთავი. და დედამ გამგზავნა და მეთქვა, რომ ეხლა
რომიხვალ ახლა იმასთან ადვილად ალბათ ვერ შევიდოდი დივანს უთხარი რომ შენ ხარ დათიკოლოვსკი ფარიძის ქალიშვილი და რომ უთხარი თვითონ გამოვიდე ბატონი გოზია ჩემთა და ვითხარ რა გინდა რა შეასაკ რო აღხსენი მდგომარეობა იმ წუთში შრატი მოვიტანე გაუკეთეს და ну ერთადერთი სურვილი იყო რომ სიცოცხლე შეენარჩუნებინა თორე ფეხი შენარჩუნებაზე უკვე ლაპარაკი ზედმეტი იყო მოკვეთეს ფეხი რასაკვირველია მე მამას დაურეკე და ну ერთი მისი მეგობრის ქარიანის ოჯახიდან რომ ასეთი მდგომარეობა უთხარი უთხარი რომ ხალ დინასკი გას ოპერაციას უკეთებენ და ჩვენ შევთან ხვდით რომ პირველ საათზე მე ისევ მივიდოდი ქვარიანის ოჯახში და мама დარეკავდა და ამბავ შევიწყობინებდი. Ну გიგას ოპერაცია გაუკეთეს მე პირველ საათზე მივედი. Мама არ რეკავს. ორი შესრულდა, სამი შესრულდა, ну ვიფიქრე ალბათ ну გავიდენ კვალზე და დააპატიმრეს და მივედი იქ. Ну მე სავანტყოფოს წინ ხალხის ტევა არისო. როგორც კი მივედი, ოთარი მოვიდა და მითხრა, მარიკა, მამა შენი იყო აქ და წავიდა. ეთქვა, ვეღარ მოიწვინა და ამხანაგებმა გადმოაფრინეს. მოიყვანეს რომ მანქანი და არ უშვებდნენ და ფეხი კარებს და შეანგრია და შევიდა და ცოტა ხნის შემდეგ გამოვიდა მანქანა შავი ემადინი და ორი მეგობარი ელოდებოდნენ და ამბობდა ვაიშვილო, ვაიშვილო, ჩაჯდა და წავიდა. აი, როდესაც მისულა мама ჩემი და გიგასთან დაჯდა. გიგამ და შემდეგ მითხრა რომ მაშინ გიგამ არც იცოდა რომ ფეხი მოჭრილი ჰქონდა. მაგრამ ისე უთხრა რომ ნარა რომ თავარია რომ კაცი უნდა იყოს. აი ეს ახსოვდა სულ გიგას. და დედა თურმე სულებრებოდა დათიკოწადი, დათიკოწადი, დათიკოწადი. იმიტომ რომ ახლა ამდენ ხალხში ნუ სულ გამოაგდო თურმე დედამ და დედა მითხრა რომ აი როგორც კი წავიდა დათიკო რაღაც საათი 15 წუთში ორი კაცი მოვიდა. მოვიდა და მეკითხებიან, ეხლა თქვენთან თქვენი მეუღლე იყო, მეუთხარი არაო. ფანჯარასთან იდგა შოთა ჭეიშვილი, რომელმაც გიგას ოპერაცია გაუკეთა. ხა მიმართეს იმას და იმან მეთვლი რომ იმ დროისთვის ვაჟკაცობა ეს გმირობის ძოლფასი იყო. უპასუხა რომ ამბავს ოპერაცია მე გაუკეთე. მე გამოვყევი საოპერაციოდან. იმის შემდეგ მე აქ ვარ და აქ არავინ ყოფილა. ნუ დაუჯერეს და წავიდნენ. აი მე მინდა გავიხსენო. ახალი ამბავი იყო მამასი მომხდარი. კონსტანტინე გამსახურდია მოვიდა ჩვენთან. და დედას რაღაცა ფულის შესთავაზა. და დედა მოთხრა რა გოძი არ მაქვს მასე საქმე ახაზები გასაყიდი მყავს ახლობლები მყავს რატო და იმან უთხრა ნინა უთხრა ეს არის ვალი დათიკობა ხა მე არ ვიცი მართლა ვალი იყო მასეს ხა და ვალს დაბრუნება უნდა და როცა უთხრა რომ ვალია მაშინ დედამ გამოარცვა და ისედაც мама სამხანაგები დრო და დრო ეხმარებოდნენ მაგრამ მაგითი ხო ვერ ვიცხოვრდი და ამიტომ დედა მსახურობდა დედა დილას მიდიოდა სიბნელეში სამსახურში და საღამოს მოდიოდა სიბნელეში სამსახურში. ასე რომ გიგა მთლიანად ჩემზე იყო დამოკიდებული. ახლა სანამ ეს მამას ამბავი მოხდებოდა და ნორმალურად ვიყავით და ყველაფერი, გიგაც იმავე სკოლაში სწავლობდა და ძალიან ცელქი იყო, რაც მართალია მართალია. ერთხელ დაიბარე სკოლაში დედა ჩემი, ასე რომ გიგას გამო და ნორელა პარაკებიან და ერთი მასწავლებელი ეუბნება დირექტორი და მასწავლებელი არიანო ესო გიგა და მარიკა ლორსკიფარიძეების დედაო მასწავლებელს გაუკვირდა და უთხრა რომ მამას ერთი ყავს და იმდენა წარმოუდგენელი იყო ნუ ასე თუ ისე და ფაქტიურად მოხდა ის რომ როდესაც გიგა უკვე დიდხანს ყავარჯდები დადიოდა იმიტომ რომ ეს ჭრილობა ღია ქონდა რომ განგრენის გამო თურმე ასე იყო საჭირო თვით თავისი თავის დამტკიცება რაღაცა რომ კაცი ვარ. ის ერთი სკოლიდან გამოაგდეს, მეორე სკოლიდან გამოაგდეს, მე დავყვებოდი ყველგან დირექტორებთან და იყო ქვეწნა და მუდარა და ყველაფერი საინტერესო ერთ-ერთ სკოლაში რომ მივიყვანე, როდესაც ასე მივდიოდით, დარჩენილი ჰქონდა მატროსკა, მაშინ ძალიან ის იყო და ნუ ძალიან სათნო სახე ჰქონდა.
და დირექტორი მეუბნება, ამან შეიძლება რამე დააშაოსო და მე როცა იმანაც გამოაგდო, მითხრა ამან რო შეიძლება მტრისაც, იგი აყოლილი ყავდა მთელი კლასი და მთელი სკოლა. და ბირჟა ჰქონდათ ოპერის პირდაპირ. იქაურ ბიჭებს, იმიტომ რომ ბოლოს ის პირველ სკოლაში სწავლობდა და იქაურ ბიჭებთან ჰქონდათ ბირჟა. და ერთხელ თბილისში მაშინ იყო გოსპიტალი და გარკვეულ დროს ისინი გამოდიოდნენ შესამოწმებლად. ამ გოსპიტლის ორი თანამშრომელი ბავშვებს ატყობინებდა, რომ გამოდიან და ესენი იმალებოდნენ. მაგრამ ერთხელ მოხდა ისე, რომ ესენი რო გამოვიდნენ, რაღაცა ჩხუბი მოხდა და გიგად ჩაერია ამ ჩხუბში. და იგი კედელზე მიყუდებული თავისი ჯოხით ჩხუბობდა და ერთმა ამხანაგმა გამოიყვანა, როგორ გადარჩა ცოცხალი არ ვიცი. თბილისში კომენდანტის საათი იყო. აღარ მახსოვს 11-ზე თუ 12-ზე მთავრდებოდა კომენდანტის საათი. ამ დროისთვის მე და დედაჩემი კიბეზე ვისხედით და აი უკანასკნელ წუთს მოვიდოდა სახლში, უკანასკნელ წუთს. როდესაც სკოლა დაამთავრა, ჯერ აქ შევიდა თეატრალურ ინსტიტუტში სარეჟისორო განყოფილებაზე და შემდეგ მოინდომა მოსკოვში წასვლა. მოინდომა როგორ ბებიაჩემის ბიძაშვილი გრიშა ჩხეიძე, იქ ცხოვრობდა თავის ცოლთან ერთად, ჩამოსული იყო და მოვიდა რასაკვირველია ჩვენთან და გიგა რო ნახა, უთხრა გიგასო თუ გინდა წამოდი მოსკოვში და იქ ისწავლე თეატრალურ ინსტიტუტში და მე მოგეხმარებიო. წავიდა გიგა. შეეძლო პირდაპირ დამჯდარიყო მეორე კურსზე, იმიტომ რომ აქედან საბუთები დაიღო, მაგრამ არა, მას უძოდა იმ მასწავლებელთან, ვინც პირველი კურსიდან ასწავლიდა და ჩააბარა გამოცდები და მიიღეს. შემდეგ, როდესაც მე ასპირანტურაში, როგორც გითხარით, შევედი, ნუ ისე იგი, შევიტანე საბუთები და უკან დამიბრუნეს, ცოტა ხნის შემდეგ მოდის ჩემთან ჩვენი ფაკულტეტის მდივანი, ქეთო ბრძელიძეაც კაი გოგო იყო ძალიან, და მეუბნება, მარიკა, მოძებნე გივი, რექტორი გიბარებთ. რაზე და არ ვიციო, თურმე კიცოდია, მაგრამ რა ვიციო, მე თქვა იქნება არ მომხდარიყო და წვილად. მივედით მე და გივი, შევედით რექტორთან და რექტორი მეუბნება, რომ მოიტანეთ საბუთები, მოდით და შეიტანეთ თქვენ დაშვებული ხარტ გამოცდებზე. Ну ჩვენ დიდი მადლობა უთხარით მას და მოგვიბრდა და გითხრა: მადლობას მე ნუ მეუბნებით, მადლობა უთხარით სიმონ ჯანაშიას. ესე იგი, ბატონო სიმონმა მიაღწია იმას, რომ რეპრესირებულის ოჯახების შვილებს ნება მოგცეს ასპირანტურაში ჩაგვებარებინა. შემდეგ, როდესაც მე სამი წელი ასპირანტურაში ვიყავი ბატონ სიმონთან, მიუხედავად იმისა, რომ ის იგი აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი იყო, ძალიან გადაჭირცული იყო, მე არ მახსოვს, მე და ჩემზე წინ ერთი წლით ადრე დამთავრებული შოთა ბურჯანაძე ვიყავით ერთდროულად ასპირანტურაში. შოთა საწყალი ადრე გარდაიცვალა, თუმცა ძალიან კარგი შრომები დატოვა, რომ გაეცდი და მეცადინეობა. თუ ვერა, მართაც დაუპარავდა. ბოდიში მოუხადე და უთხარი, რომ აი მთავრობაში თუ სადღაც გამომიძახეს და აი ხვალ ამ დროს მოვიდნენ. ამავე დროს უნდა გითხრათ, როგორც კი ასპირანტურა დავამთავრე, მომკიდა ბატონმა სიმონმა ხელი და წამიყვანა ისტორიის ინსტიტუტში, აკადემიაში. და იქ მაშინვე ჩამრიცხეს უმცროს მეცნიერ მუშაკად. სიმართლე უნდა გითხრათ, რომ სხვა შემთხვევაც იყო ასეთი, როდესაც სადისერტაციო თემის შერჩევა იყო და მე ბატონმა სიმონმა შემომთავაზა და მე რასაკვირველია სიამოვნებით დავთანხმდი საქართველოს არაბთა სახალიფოს ურთიერთობიდან სახელდობრ თბილისის საამირო. აქ ამირეიჯდა თბილისში და ამ საამიროს ისტორია. ამისთვის საჭირო იყო, რომ მესწავლა არაბული ენა და გამგზავნა გიორგი წერეთელთან. როცა მივედი გიორგი წერეთელთან და აუხსენე ყველაფერი, მითხრა: ვერო, არაბული ენა იმდენად რთული და ძნელია, რომ არაბული ენის რამესთან ერთად შესწავლა შეუძლებელია, თუ გინდა დაანებე საქართველოს ისტორიას თავი და მოდი ჩემთან და გასწავლი არაბულსო. წამოვედი და უთხარი ბატონ სიმონს ასია. ორი დღის მერე შემომიცოლა, მიბზანდით ისევ წერეთელთან. მივედი და გიორგი წერეთელი მეუბნება: დღეს მე თუ აქ ვარ, ეს ბატონ სიმონის დამსახურებაა. მე 37 წელს დამაპატიმრეს,
დაიმან ციხიდან გამომიყვანა. მიმიყვანა ისტორიის ინსტიტუტში, დამშვდეს უმცროს მეცნიერ მუშაკად, მუშაობ დისერტაციაზე. Რო დავამთავრე დისერტაცია, ბატონი სიმონს მიუტანე. Ერთი თვის შემდეგ ბატონი სიმონი მცხეთაში იყო, იქ არქეოლოგიურ გათხრებს ხელმძღვანელობდა, დირექტორის მეუდგილე მეუბნებოდა, რომ მარიკა ხვალამადამ საძე მანქანა იქნებოდა წახვალ მცხეთაში ბატონ სიმონთან. Ну, მივხვდი, რომ ჩემ დისერტაციაზე ალბათ სხვა რასაქმეა. Ну, რა ვიცი, უნდა ქონოდა. Როდესაც შევედი მასთან ოთახში, როგორ ვზანდებით, მკითხა, შვილი მყავდა უკვე, პატარა თამბრიკო როგორ ყავთ, დედა როგორ. Ვიფიქრე, რომ ჩემი საქმე ცუდად არის და შორიდან მივლის. Და მერე მეუბნება, მე წავიკითხე თქვენი სადისერტაციო ნაშრომი და ძალიან მომეწონაო. ეს რო თქვა, რომ ამივარდა ტირილი, ისეთი ხმამახალი ტირილი, რომ შემოვიდა დედამისი და ეუბნება, სიმონიკო, რა უთხარი მარიკას ამისთანა, რომ ტირიწოდა. Რა ვქნა, უთხარია, რომ მომეწონა მისი დისერტაციაო და ალბათ უნდა მეთქვა, რომ არ მომეწონა და მაშინ არადირდებოდაო. ახლა ამას რატომ ყვები? Შემდეგ, ну, მითხრა, რომ მთლიანობაში მომეწონა, მაგრამ აქვს სამი საკითხი. ერთი, სადაც თქვენ მე პირადად მაკრიტიკებთ და ვთვლირო სამართლიანად. ესე რომ დამოკიდებულება ერთი ლაწირაკი გოგოდა აკადემიკოსი სიმონ ჯანაშია. მეორე მითხრა, ეს ვერ დაგეთანხმებით და ამიტომ და ამიტომ. მესამე, ეს არის წყაროს ტექსტის გაგება, რომელიც შეიძლება ასეც გავიგოთ, როგორც მე ვიგებ და თქვენ როგორც იგებთ, ისეც გავიგოთ. ეხლა მითხრა, წავზანდით, გადაბეჭდეთ და წარადგინეთ დისერტაციაო და როდესაც მე ვკითხე, რომ მე შენიშვნები სამივე უნდა ამოვიღე, არაო, მითხრა, რატომ? Თქვენი საქმეა და როგორც გინდათ. ახლა იქ რაზეც მართლა დამისაბუთა, რომ მე მართალი არ ვიყავი, ის ამოვიღე, ის ორი კი დავტოვე შიგნით, სადისერტაციო ნაშრომში. ეხლა რა მინდა ამითი ვთქვა? Თელი ჩემი ცხოვრება, როდესაც მე ახალგაზრდის ნაშრომს კითხულობდი, აი ბატონ სიმონის ეს სიტყვები მენდო. ეს თქვენი აზრია, როგორც თქვენ მიგაჩნიათ, ისე გააკეთეთ. არასოდეს არ მიმაჩნდა, რომ ახალგაზრდას უნდა, აჰ, გინდა თუ არა, როგორ შენ ჩემ წინა ჩემგან განსხვავებულ აზრს ამბობ თუ რაშები. Არა, აი სულ მომყვებოდა ეს. Ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. პირადად მე ვთვლი, რომ მე რომ ჩემს, ასე ვთქვათ, სტუდენტებში თუ ასპირანტებთან თუ რაღაცა, ასე ვთქვათ, კარგი დამოკიდებულება ჰქონდათ ყოველთვის, ესეც იყო, რომ იმათ იცოდნენ, რომ მე არასოდეს არ გავკითხავთ იმაზე, რატომ გაქვს ჩემზე ჩემგან განსხვავებული აზრი. ბატონმა სიმონმა ჩემი დისერტაცია გადასცა, ასე ვთქვათ, მის სამსვლელობას, მაგრამ თვითონ დაცვას ვერ დაესწრო, იმიტომ რომ გარდაიცვალა ერთ თვეში. ეხა ჩემი დაცვაც, დაინიშნა ჩემი დაცვა. მივედით, ჩემი ოპონენტები არიან გრიგოლ ნათაძე, ვალერიან გაბაშვილი. Ну, გრიგოლ ნათაძე, იმიტომ რომ ერთი დოქტორი, პროფესორი აუცილებლად უნდა ყოფილიყო. ვალერიან გაბაშვილი, იმიტომ რომ საქართველოს აღმოსავლეთის ურთიერთობის საკითხებზე მუშაობდა და დისერტაცია ამას შეეხებოდა. და ლექსო ლეკიშვილი, არაბისტი, იმიტომ რომ მე იქ მქონდა მოტანილი ციტატები. არაბული ციგნები, არაბული წყაროებიდან, ჩემი თარგმანით და ეს მაგის სპეციალისტი იყო. მივედით გრიგოლ ნათაძე, ავათარის ვერ მოვა. ვალერიან გაბაშვილი, ავათარის ვერ მოვა. ლექსო ლეკიაშვილი, ავათარის ვერ მოვა. ჩაიშალა დაცვა. ჩაიშალა დაცვა, მაგრამ მაშინ იცით, ვაკი ასე ძალიან არ ერეოდა ჯერ კიდევ. მაშინ გადაწყვიტეს, რომ დაცვა დაენიშნათ 10 დღის შემდეგ. გრიგოლ ნათაძეს როგორმე მოვიყვანთო, ვალერიან გაბაშვილის მაგიერ შოთა მესხია და ლექსო ლეკიშვილის მაგიერ კოტე წერეთელი. Ну, მივედით, მადლობა ღმერთს, შედგა დაცვა. ახლა დიდხანს გაგრძელდა, იმიტომ რომ უნდა იმ ძველი, იმათ ყველას წერილობით რეცენზიები წარმოდგენილი ჰქონდათ. გრიგოლ ნათაძე აი ესე სკამბით ჩემ აბხანაგებმა მოიყვანეს, იქვე აბანოსთან ახლოს ცხოვრობდა, აბანოს პირდაპირ ცხოვრობდა ვერაზე, ასე მოიყვანეს. Да, ცოტა ჩატარდა, ну, дискуссияც იყო, კამათიც იყო, შოთა მესხიასთანაც, კოტე წერეთელთან, მაგრამ და ყველაფერი ჩვეულებრივად. დამთავრდა ეს და სიტყვა აიღო ნიკო ბერძენიშვილმა. Იმისანაც ქემდეს.
რაზრები არ განავითარა. უყურებდი და ზოგი რამ ვერც მივხვდი მაშინ რას ამბობდა. ანუ ვიფიქრე რომ ჩაიშალა დაცვა, არ მომცემენ ხმას და რა უნდა ვქნა ეხლა რამე შველება. Და ბოლოს რო დაამთავრა თქვა, არავინ არ იფიქროსო რომ მე რაც ვილაპარაკეო, ესო მარიკას მიმართ შენიშვნებიო. ესო არისო ჩემი აზრიო, მან მერე როგორ უნდა განაგრძოს მუშაობა. აი თუ არ წარიქცეოდი არ მეგონა, იცით ფეხზე ვიდეკი, მაშინ ჩვენ ფეხზე ვიდეკით, ეხლა რო დისერტანტი დაბრძანდება. ასე არ იყო. და ესო რაც მან შემდეგ უნდა გავაკეთოსო, ნუ მიყარ ეს კენჭი და მადლობა ღმერთს ამ განცხადება მიშველა. Da სიმართლე გითხრათ, რაც მაშინ ბატონმარი კომსაკითხები დააყენა წლების მანძილზე, რაც გამახსენდებოდა, ხა ზოგი რამ ჩაწერილიც მქონდა, ყოველთვის აი გზის მიმანიშნებელი იყო ჩემთვის. Ну, მუშაობდი ისტორიის ინსტიტუტში, დაცვის შემდეგ გაზაფხულზე თუ არ ვიცი, მაისში დავიცავი დისერტაცია, წავედი შვებულებაში, რო ჩამოვედი მდივანი მეუბნება, რომ შედიო ბატონი ნიკო გიბარებსო და შევედი და მიცხრა წახვალთ ახლა უნივერსიტეტში, ნახავთ ფილოლოგიის ფაკულტეტის ცხრილს, მოძებნით იქ თქვენ გვარს და 1 სექტემბრიდან დაიწყებთ ლექციების კითხვას. Თუ გულზე შემომეყარა ხა საქართველოს ისტორია, ნუ რასაკვირველია, ერთხელ ჩაბარებული, მეორედ ჩაბარებული, მაგრამ ეს ხომ არ არის ლექტები, მივედი 100 საათი ფილოლოგიის ფაკულტეტზე, დაიწყე ლექციების კითხვა. ცოტა ხნის შემდეგ შემოდის განყოფილებაში, შუა საუკუნეების საქართველოს ისტორიის განყოფილებაში და ამბობს: მარიკა, მეორე სემესტრიდან ისტორიის ფაკულტეტის მეოთხე კურსთან დაიწყებთ ქართული წყაროსწორებისა და ისტორიოგრაფიის კურსის კითხვას. თვითონ კითხულობდა მანამდე. Ну, გული კიდე აღარ არ გამისკდა. რას ვეტყოდი? ვერაფერი ვერ უთხარი. Ну, დაიწყე ეგეც მეოთხე კურსიდან იმათთან კითხვა. მეორე წელიწადს შემოდის ისევ განყოფილებაში და ამბობს: რომ იმ სემესტრიდან დაიწყებთ მახლობელი აღმოსავლეთის შუა საუკუნეების ისტორიის კითხვას ისტორიის ფაკულტეტზე. მეთქი, არავით არ ეხმითრა, მოემზადები და წაიკითხავ. ეხა სიმართლე გითხრათ, ძალიან გამიჭირდა. Ну, ჯერ ერთი ისტორიის ინსტიტუტში მქონდა თემა. ყოველი წლის თემა და უნდა ბოლოს წაგეკითხა ეს თემა და ანგარიში ჩაგებარებინა. ამდენი ლექციები შვილი მყავდა, ბაბა, მასაც ოჯახსაც ხო რაღაცა უნდა და დღე და ღამე გასწორებული მქონდა. Და ესეც უნდა გითხრათ, რომ ჩემი კოლეგების უკმაყოფილებაც გამოიწვია ამან. ერთხელ ერთი ჩემი ძალიან ახლო მეგობარი, ჩემი კოლეგა ამ განყოფილების თანამშრომელი მეუბნება: რა არის მარიკა, ყველა ლექციებს შენ რო გაძლევს ბატონი ნიკო, ჩვენ აქ არ ვართო. Მე ვთქვი, მე რა ვქნა მე? Რა მე ხომ მადლობა ღირს თქვენ თვითონ ხედავთ, რომ იგი არ თხოვ, თვითონ შემოდის და ასე. Мере შენ უნდა უთხრა რომ აქ ხვებიც არიან. მე უთხარ რენ გიჟღაბარ ხარ. ბატონიკო ახლა კამაც დაუსწრე. მაგაზე თუ გინდა შენ თვითონ მიდი და შენ თვითონ უთხარ. მაგრამ მერეც მითხრეს 2-3 აი ძალიან ახლო მეგობარი, ჩემი უკმაყოფილო იყო. რატომ გაძლევდა ლექციებს მარტო შენ? Ну მე ყველა საფეხური გავიარე უფროსიდან უფროსზე, რაც მაშინ იყო უფროსიდან წამყვანზე და ასე გაუთავებლად და ასე მუშაობდი ისტორიის ინსტიტუტში მანამ სანამ ეს ჯირფასი რეფორმები არ დაიწყებოდა. როდესაც დაიწყო ეს რეფორმები და დავით მოსხელიშვილი იყო მაშინ უკვე ძიგი ნიკო, ბატონი სიმონი იყო ჯერ ინსტიტუტის დირექტორი, შემდეგ ნიკო ბერძენიშვილი, ნიკოს გარდაცვალების შემდეგ დავით გიორგი მელიქიშვილი, გიორგი მელიქიშვილის გარდაცვალების შემდეგ დავით მოსხელიშვილი, აი ესეთი დონის დირექტორები. ასეთი ცნობა გავარდა ინსტიტუტში, რომ მოვიდა ეს ახალი დირექტორად და სამნიშნე ვინც იყო, ერთხელ შეეწირა ბრძანება მუსხელიშვილის გარდაცვალების შესახებ, მეორეხელში ბრძანება დირექტორად მისი დანიშნვის შესახებ. ძველი თანამშრომლებიდან სულ 2-3 კაცი დარჩა, რაც ეკრონე მე და დათოც გაგვიშვა. ჩვენ ვიყავით ასე ვთქვათ მრჩევლები ინსტიტუტის, მაშინ არაფერი მითხავს. Мере садღაც შემთხვევით ისე შევხვდით ერთმანეთს და უთხარი: ბიჭო, აქ ცხენია, ორი აკადემიკოსი ვიყავით. ახლა ვართ თუ არა ისეთი აკადემიკოსები, როგორიც სავალდებულოა, ეგ სხვა საქმეა, მაგრამ ხომ გქვია რომ ვართ აკადემიკოსები, არა? და რატომ არის ფიქრი რომ ინსტიტუტის პრესტიჟისთვის კარგი იქნებოდა რომ მასში ორი აკადემიკოსი ყოფილიყო? და მითხრა რაო, ქალბატონო მარიკაო, ისეთია შეზღუდული ბიუჯეტი მომცეს, რომ ძლივს გავანაწილე ხელფასებია.
მერე გავიგე თვითონ თავისთვის 1700 რაღაცა ლარი და უნიშნავს, ჩვენ კი 200 ლარი ჰქონდა და ორივე გამოგვაგდო იქიდან. მე ვარ მედიევისტი, შუა საუკუნეების ისტორიის სპეციალისტი. ჩემი სადოქტორო დისერტაცია იყო ფეოდალური საქართველოს პოლიტიკური გაერთიანება. მე იქ ყოველთვის ვცდილობდი შემეპარებინა ზოგი რაღაცა და როდესაც დავიცავი უნივერსიტეტში ეს დისერტაცია, მე იქ შენიშნა მომცეს, რომ მე მქონდა წინა დადება, რომ ქართული ეკლესია ყოველთვის სახელმწიფოს გვერდით, როგორც წესი, სახელმწიფოს გვერდით იდგა და ეს იყო ყველაზე დიდი ცეცხლად მედიერება, როდესაც ეკლესია და სახელმწიფო ერთად იყვნენ და სახელმწიფო ძლიერი იყო. მივიღე ამაზე შენიშნა და მივიღე. უნივერსიტეტში ასეთი წესი იყო, ჯერ ვიცავდით დისერტაციას ფაკულტეტის საბჭოზე და მერე ეს დისერტაცია გადიოდა დასამტკიცებლად, კი არ ვიცავდით, მაგრამ უნდა დამტკიცებულიყო უნივერსიტეტის დიდ საბჭოზე. როდესაც უნივერსიტეტის დიდ საბჭოზე ეს საკითხი გავიდა, ადგა ერთი და თქვა, რომ აი ასეთი დებულება აქვსო და იქ სამი შავი მივიღე. Ну, амис გამო ალბათ, რომ აი როგორც დასქვია ეკლესიას როლს ასე ძალიან ვაფაზე. Ну, მე სულ ვშობდი უნივერსიტეტში, ან შეთავსებით, ან მიწვევით, როდესაც რისი უფლება მქონდა და როდესაც შოთა მესხია გარდაიცვალა, დადგა საკითხი კათედრის გამგეთ ჩემი არჩევის შესახებ. კონკურენტებიც მყავდა, დიდი იმედი არ მქონდა, მაგრამ საბჭომ უდიდესი უმრავლესობით მიამირჩია კათედრის გამგეთ და 72 წლიდან ამ რეფორმების დაწყებამდე ვშოვდი კათედრის გამგეთ უნივერსიტეტში. საბჭოთა ხელისუფლების ბოლო წლებია და ცენტრალურ კომიტეტში მიბარებენ, რაღაცა საქმე აქვს და ვინც იწერს რასაც პასუხობ, მეუბნება რა ჯილდოები გაქვთ მიღებული. მეოთხე, მე არავითარი ჯილდო მიღებული არ. მე საბჭოთა ხელისუფლების დროს არც ორდენია, არც მედალი, არაფერი არ. როგორო? Ну რა მქნა მეოთხარი არა მაგდა რა ჩემი ბრალია. Ну შემდეგ მიღებული ჯილდოებიდან რასაკვირველია ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია ჯავახიშვილის სახელობის ჯილდო. რომელიც მე მივიღე იმ მუშაობისათვის, რომელიც მონაწილეობა მიიღე საქართველოს ისტორიის 8 ტომეულის დაწერაში. აგრეთვე ძალიან დიდი ჯილდოა მივიღე აი თქვენმა არქივმა მომცა მე და ნაიბაკრადეს ერთდროულად. მე ქართული საისტორიო მწერლობის ორი ძეგლის მე-11 საუკუნის ეგრეთ წოდებული მატიანე ქართლისას და სუმბა დავითის ცხრებების რუსულად თარგმნაში. Ну, ესე ძალიან საპატიო ჯილდო იყო. ნიკო ბერძენიშვილის სახელობის ჯილდო იყო ეს. შემდეგ უნდა გითხრათ, რომ აი ეს American Biographical Institute სრულიად მეულოდნელი იყო ჩემთვის. მე არავითარი ურთიერთობა მათთან პირადად არ მქონია, მაგრამ ძალიან საინტერესო წერილი მომწერეს, რომ ჩვენ ამდენი წელიწადია ვარსებობთ, ჩვენ მთელ მსოფლიოში ყველგან ჩვენი წარმომადგენლები გვყავს, ვაგროვებთ ცნობებს, ვინ რა და აი წლევანდელი იმისი და მომანიჭეს თავისი ჯილდო. მე კემბრიჯის უნივერსიტეტში ყოფილა რაღაცა ქალების მუშაობის შემფასებელი, ერთი ჯილდო იმათაც მომაწოდეს. როგორც გითხარით, ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ივანე ჯავახიშვილის სახელობის ჯილდოა. შემდეგ მე მივიღე კულტურის ფონდმა მერა ბერძენიშვილი რომ ხელმძღვანელობს 6 მეტაყაიშვილის სახელობის ჯილდო. თვითრეავის ძალიან ტრაგიკული ამბავია. როდესაც მოხდა ეს დიდი უბედურება, მერე მაშინ, ასე ვთქვათ, დაიწყეს ხელმოწერა. იმიტომ რომ გამოვიდა ხმა, რომ მათ მიღერებული აქვს სასჯელის უმაღლესი ზომა. მე ვიყავი წავკისში, ზაფხული იყო იქ ჩემ ბავშვებთან. ამოვიდა იქ უნივერსიტეტის ორი თანამშრომელი, რომელთაც მითხრეს, რომ ხო, წინა დღეს გაუშვეს ფილმი, გადაიღეს ეს ის. სხვათაშორის მაშინ რა მოხდა? გიგას გულის რაღაცა პატარა ის ჰქონდა და ლეჩხომბინატში, სამკურნალო კომბინატში იწვა და შევარდაძემ შემოუთვალა, რომ ეხლა მამწოლოს თავი დაანებე, მოდი და ამ ფილმის მონტაჟი გააკეთე.
Ეგ იგამ უარი შეუთვალა. მე მაგ ფილმის მანდარს ვერ გავაკეთებო. Და საინტერესოა, მარტო ვარ სახლში, გიგას ოჯახში გარაგზია, ჩემი ოჯახიც გარაგზია. გიგასთან ვიყავი და სანამ კარგად არ შებნელდა საავადმყოფოში ვარ მასთან, მე წამოვედი სახლში. Და ღამის 2 საათზე კარებზე ზარია. შემეშინდა, ვინ არის გიგა ვარ. ფიქრი რა უნდა გიგას. გამოისტუმრე საავადმყოფოდან. Და მეორე თვე მესამე დღეს გაუშვეს ფილმი. Ну, когда мы уყურეთ ამ ფილმს, ამ ფილმს უყურეთ, მე ამოვიდა ორი თანამშრომელი უნივერსიტეტიდან და მეუბნებიან, მარიკა, ხო უყურე ფილმს, როგორ არა უყურე? ხო დარწმუნდი, რომ დამდაშავეები არიან. მე ვთხარი, მე მაგაში ეჭვი არასოდეს არ შემარვია. მაშინ რატომ მოაწერე ხელი? ჩემთან ამოვიდა მაია ნათაძე, რომელმაც ამოიტანა ტექსტი. ძალიან კარგად იყო დაწერილი სხვათა შორის. ბებიების და დედების სახელით. Ჩვენ წერდით, რომ მათ დიდი დანაშაული ჩაიდინეს, მსხვერპლით მოყვავას ორი ადამიანი დაიღუპა, მაგრამ ახალგაზრდები არიან, შეიძლება ვერ გააცნობიერ ეს რას აკეთებდნენ, შეცდომა მოუვიდათ და ერთადერთი თხოვნა, რომ სასჯელის უმაღლეს ზომას მიუსჯით. მაშინ რატომ მოაწერე იმას ხელი? აი სწორედ იმიტომ, რაც წერია მე უცხარი იქ. იქ ჩემს წინ ხელს აწერდა ვერიკო ანჯაფარიძე, შემდეგ ვინ აწერდა ხელს მე არ ვიცი. Ну, რადგან არ დამეწერა ректорის სახელზე, რომ მომივიდა შეცდომა და რაღაცა რადგან მე ეს არ დავწერე, მაშინ უნდა წამოხვიდე ხა და დათი კოჩხიკვიშვილი მაშინ უკვე ректоრი კი არ იყო, განათლების სამინისტროს მინისტრი იყო. მიმიყვანეს დავითთან ახლა ჩვენ კარგი დაახლოებით ერთი თაობის ვიყავით და კარგი ურთიერთობა გვქონდა. Და მეუბნება, კარგი ახლა მარიკა დაანებით თავი ყველაფერს დაჯექიდა და არა დათი კომი უთხარი მე მაგას არ დავწერე. შენ არ გესმისო, რომ ახლა ჩვენი მოწინააღმდეგეებიო დასავლეთში აფრიალებენ ამ თქვენ განცხადებებს, რომ აი ქართული ინტელიგენციის წარმომადგენლებმა და უმაღლესი სასწავლებლების წარმომადგენლებმა აი ამ ბანდიტებს დაუჭირეს მხარი. კარგი მეუთხარი. ახლა მე რო დავწერო და ჩემისთან იმ რო უკან მიგვაქვს ჩვენი ის, ხო დაიწყებენ ფრიალს, რომ მიაყენეს კედელთან, შეაშინეს. მითხარ ახლა წადი აქედან, მითხარ შენთან ლაპარაკი არ შეიძლება და თვალით აღარ დამენახო. Ну, а мы შემდეგ მოყავ. ყველა ინსტანციაში განაცხადა ცენტრალურ კომიტეტში, ყველა დონეზე განყოფილების ერთი სიტყვით რა გინდა ბოლოს შევარდნაძესთანაც. როშევედი ბატონ ედუარდთან, როგორ ბრძანდებითო და მე ვთქვი თქვენ ძალიან კარგად იცით მე როგორ ბრძანდები მეთქი. Ну, მე დავსხედით ვილაპარაკეთ. Ну, ძალიან ნორმალური ლაპარაკი იყო და ეს რომ რატომ არ აწერხალზე, ეს არაფერი. Მაგრამ სამწუხაროდ არა ერთმა თავისი ხელმოწერა უკან წაიღო. მახსოვს, როდესაც ზიად გამსახურდია იყო პრეზიდენტი, მან ერთ-ერთ თავის თანამშრომელს დომოხოვსკი იყო, ასეთი დაავალა ამ საქმის შესწავლა და ერთჯერი ერთ დღეს დაგვიბარეს დომოხოვსკისთან. Да, რომ იმედით მიხვდით, რომ იქ დავარებული ვიყავით ყველანი, ვინც მოაწერეთ ხელი და ისინი წინ შემდეგ ხელმოწერა წაიღო. დომოხოვსკი სხვათაშორის, ну, ძალიან უხერხული მდგომარეობა შეიქმნა, ძალიან უხერხული. აი თვალებში ვერ უყურებდი რა იმ ჩემ კოლეგებსა და ამხანაგებს. შემდეგ გაზეთშიც გამოაქვეყნა და გაზეთშიც გამოაქვეყნა რამდენიმეს განცხადების ტექსტიც. ვინ წაიღო თავისი ხელმოწერა უკან? ბევრი გვატრია სამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. ყოველ შემთხვევაში მე და ჩემმა ძმამ ჩვენი ხელმოწერა უკან არ წავიღეთ და ვიყავით უმცირესობაში. მხოლოდ უმცირესობაში. მაგრამ რა ვიცი, ჩვენ მაინც შეუძლებლად ბოლოს მახსოვს. გვიბარებს, ნუგზარ ფოფხაძე იყო ცეკას მდივანი, მე და გიგას ერთად. ეხლა ჩვენ მიხვდით რატო გვიბარებს. Да гзаши утхарит ერთმანეთს. Ик რო კედელთა მიგიყვეთოსა და გხრიდოს ჩვენ მაინც. Ახლა ნუ გზასთან. Нормаლურად იყო ჩვენთან. Ბევრი ვისაუბრეთ, ბევრი ვილაპარაკეთ. Და ბოლოს უთხარეს რომ ყველა დროს ნუ კარგა, ჩვენ სულ ერთი ჩახანოწერას უკან არ წავიღეთ. გვითხრა რა გინდა თუ ეხლა ხომ მიცითო რომ პატივს გცემთო, გჭირდებითო და ნუ
მოიკვეთავთ ხელისუფლებასთან ურთიერთობის გზას. Ну, არაფერი გამოვიდა და გამოგვიშვა, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან. მაგრამ რა შეიძლება საქმე? Აი ხო გეუბნებით, ხა ცოტა უხერხულად ვიგრძნობდი თავს იმათთან, ისინი გამოძახებული იყვნენ, ვინც წაიღეს უკან თავი. ჩალებში ვერ უყურებდი, მე გიგას ვერ უყურებდი. გიგა რა სიძამ? შიში. შიში. ჩვენ ხო ვიცოდით არა რა იყო ეს, რა საშინელება იყო ეს, შიში. შიშმა თავის საქმე გააკეთა. 25 თებერვალი არის ჩემი სკოლის მეგობრის და ესედაც უახლოესი მეგობრის გოგი ფუძურიძის დაბადების დღე. Და ну სიცოცხლეშიც მის ოჯახში ვიკრიბებოდით ხოლმე და მისი გარდაცვალების შემდეგაც მისმა მეუღლემ შესანიშნავად დაიცვა ეს, რომ უახლოესი მეგობრები ვიკრიბებოდით და ვიკრიბებით. Და იქა ვარ ფუძურიძეებთან და მირეკავს ეს ჩემი რძალი მარიკა საპატრიარქოდან და რეკეც უნდა მიხვიდე იქ. Ну ეხლა მე წამოვედი და ოჯახის წევრებიან. ვიფიქრე, ეს ის დროა, როდესაც პატრიარქი გვარების, თქვა, ასაკეთებს. ვიფიქრე, ალბათ ახლა ჩვენი გვარის ლორსკიფანძეების ჯერი მოვიდა და უნდა ჩვენც დაგლოცოს. ვივედი ჩემი ოჯახის წევრებთან ერთად, მაგრამ ხედავ, რომ ძალიან ბევრი ხალხია. ხო, ვიფიქრე, რომ ალბათ რამდენიმე გვარის დალოცვა უნდა მოხდეს. მოვიდა რაცა მომკიდა ხელი და უშუალოდ პატრიარქის ოთახში შემიყვანა. დამსვა ცოტახანი პატრიარქმა და მითხრა, ეხლა წავბრძანდეთ მე და თქვენ და შევიდეთ იცით ის სხდომა და დარბაზი რომ არის, გატენილია ხალხით, ხელი მოკიდებული აქ და მივყევარ, ფიქრობ რაშია საქმე. დამსვა სკამზე თავის გვერდით და თქვა, რომ ჩვენ დღეს მოვიწვიეთ ქალბატონი მარიკა და აი მის შესახებ, ასე ვთქვათ, უნდა აღნიშნოთ მისი საიუბილეო თარიღი. ეთქობა ყველაფერი შეთანხმებული იყო, როინე ტრეველი გამოვიდა, მერე ზაზაბაშიძე გამოვიდა, მერე ერთი სტუდენტი გამოვიდა, ილაპარაკეს ჩემს შესახებ და მერე მან უთხრა შორენას, შორენა შემოიტანეთ ის, ახლა რა ვიცი მე რა არის და შემოიტანა შორენამ და მოიტანა ეს ჯვარი. Და თქვა, რომ ეს არის ჩვენი ეკლესიის უმაღლესი ჯილდო და მე მითი ვაჯილდოებ ქალბატონ მარიკას. Და მაშინვე თქვა, რომ ამავე დროს მე ვაცხადებ, რომ ქალბატონი მარიკა არის საქართველოს დედა. ეს რო თქვა, ტრემლები წამომივიდა.